Salam, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენ მობრძანება ჩემს არხზე. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ პეპტიდების შესახებ. პეპტიდები არის ამინოასიდების ჯაჭვი, სადაც რა თქმა უნდა გვაქვს საკმაოდ ფართო არჩევანი სხვადასხვა ამინოასიდების. ანუ შეიძლება მივიღოთ სხვადასხვა ჯაჭვი, სხვადასხვა ბლოკი ამინოასიდების და შესაბამისად განსხვავებული ფორმის პეპტიდები. აქედან გამომდინარე, ალბათ ხსმენიათ სხვადასხვა დასახელების პეპტიდების შრატების შესახებ, თუნდაც შეიძლება ერთსა და იმავე ბრენდსაც კი რამოდენიმე განსხვავებული ფორმის პეპტიდების პროდუქტი ქონდეს. ეს სწორედ ამინოასიდებიდან გამომდინარე ხდება, რადგან სხვადასხვა ფორმის ამინოასიდები, მათი ჯაჭვი, ქმნიან სხვადასხვა ფორმის პეპტიდებს. როცა 2-დან 50-მდე ამინოასიდების ჯაჭვი გვაქვს, მოლეკულური ჯაჭვი, ვიღებთ პეპტიდებს. თუ 50 პლუსი ამინოასიდების ჯაჭვი გვაქვს, ამ შემთხვევაში ვიღებთ პროტეინებს. ანუ თანმიმდევრობით რომ დავალაგოთ, გვაქვს ამინოასიდები, პეპტიდები და პროტეინები. პეპტიდები და კოლაგენი, როგორც ვთქვით, ბუნებრივად გვაქვს ორგანიზმში. პეპტიდები ასტიმულირებენ კოლაგენის წარმოებას ჩვენს სახის განში. როგორც ვთქვით, 21 წელი და პლუსი ყოველწლიურად ასაკის მატებასთან ერთად 1% კოლაგენს კარგავთ სახის კანიდან. კოლაგენის კარგვა იწვევს კანის ელასტიურობის დაკარგვას, დანაოჭებას, ანუ უფრო სიმშრალისკენ ხდება მიდრეკილი, მოშვებული, ელასტიურობას კარგავს, რასაც კოლაგენი აძლევს სახის კანს. ამიტომ კოლაგენი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ჯანმრთელი, ლამაზი და ახალგაზრდული სახის კანისთვის. ანუ რეალურად თუ შევხედავთ ამ გადმოსახედიდან, კოლაგენის საცხები, შრატები, ტონერები და ესენსები არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი თავის მოვლის რუტინისთვის და კოლაგენის კრემის ქონა რუტინაში წესით დაბერების პრობლემა უნდა მოგვიგვაროს, ხომ ეს? მაგრამ აქ შემოდის რეკლამა და მარკეტინგი. რადგან კოლაგენი არის პროტეინის მასიური მოლეკულა, იმდენად დიდი, რომ სამწუხაროდ ვერ აღწევს ეპიდერმისში, იქ სადაც კოლაგენის სტიმულირება ხდება, ისი წარმოებისთვის ხელი შეწყობა ხდება. შესაბამისად, კანს ზემოდან გადასმული საცხი, რომელიც კოლაგენს შეიცავს, სამწუხაროდ ვერ აღწევენ ღრმად სახის კანში, მისი წარმოება დაასტიმულირონ, რომ კანმა ელასტიურობა არ დაკარგოს და არ დანაოჭდეს ასაკის მატებასთან ერთად. მაგრამ პეპტიდების და კოლაგენის შრატები, დამატენიანებლები, ზოგადად თავის მოვლის საშუალებები არიან არაჩვეულებრივი დამატენიანებლები. იცავენ კანის ბარიერს, ამცირებენ ანთებით პროცესს, ამცირებენ სიცითლეს და გაღიზიანებას სახის კანზე. მაგრამ ამ ყველაფერს მაინც აქვს უფრო დამატენიანებელი, აღმდგენი და დამცავი ფუნქცია და თვისებები ჩვენს რუტინაში და არა მაინ და მაინც უშუალოდ კოლაგენი მივაწოდოთ გარედან კრემით ჩვენს ეპიდერმის, რომ ის, რასაც ყოველწლიურად ვკარგავთ, კრემით აღვადგინოთ. სამწუხაროდ ეს ასე ზუსტად არ მუშაობს. ეს ჯერ კიდევ მაინც ვიტყვი, რომ ის თემაა, სადაც საკმაოდ ფართო კვლევები მიმდინარეობს, დარწმუნებული ვარ, კიდე ბევრი სიახლეები გველოდება წინ ამ თემასთან დაკავშირებით, ამიტომ ეს თემა სხვა დახურული და დასრულებული არაა. გარდა ამისა, არჩევანი ძალიან დიდია. 1000-მდე ამინოასიდის სახეობა არსებობს კოსმეტიკაში. წარმოიდგინეთ, რამდენი სხვადასხვა ვერსია არსებობს ამ ამინოასიდების ჯაჭვის და რამდენი სხვადასხვა ფორმის კოლაგენი შეიძლება მივიღოთ. ანუ დასახელებებს შეხვდებით ხოლმე ინგრედიენტების სიაში. პეპტიდები საკმაოდ იოლი და ამინოასიდები საკმაოდ იოლი ამოსაცნობია, რადგან რაღაც მიმატებულ მომატებული, მაგრამ აი სიტყვა პეპტიდებს ან ამინოასიდებს მაინც იპოვით ხოლმე ჩამონათვალის სიაში და სხვადასხვა პროდუქტებს თუ შეადარებთ ერთმანეთს, თქვენც დაინახავთ, რამდენი სხვადასხვა სახეობის ამინოასიდი და პეპტიდი შეგხვდება სხვადასხვა პროდუქტებში. გარდა იმისა, რომ ასე იოლად არ ხდება სახის კანში კოლაგენის მიწოდება და აღდგენა იმისი, რასაც ყოველწლიურად უკარგავთ, ასევე ფორმულაციას, პროდუქტის დამზადებას, ამინოასიდების რაოდენობას ჯაჭვში, თქვით 2-დან 50-მდე, ხო, ანუ შეიძლება გქონდეს 5 ან 59, ხო? რა
პროცენტული მაჩვენებლით საუბრობთ პროდუქტში, არის თუ არა საერთოდ თერაპიულ ზღვარში, შეფუ თუ არა ამდენად სწორია, სინათლე არ უნდა ტარდებოდეს პეპტიდების შრატის ან კრემის შეფუთვაში, ანუ მზის ხივებისგან და სინათლისგან ზოგადად უნდა იყოს დაცული, იმიტომ რომ ნაკლებად სტაბილურია ულტრა ისფერს ხივებზე. იდეალურია თუ ფამფის შეფუთვით იქნება, იმიტომ რომ ჰაერიც სტაბილურობას არ გვაქვს პროდუქტის. ასევე გამოყენების ვადაც საკმაოდ მცირე აქვს ხოლმე, იმიტომ რომ ხანგრძლივი სიცოცხლით არ გამოირჩევიან სამწუხაროდ ამინო ასიდები. ამიტომ ამ შემთხვევაში ამ მხრივ ჩემი რჩევა ალბათ იქნება, რომ ძალიან ზვირსაც უნდა დაიხდით მსგავს პროდუქტებში და შეფუთვაზე დიდი ასოები დაწერილი კოლაგენი ან პეპტიდები ან ამინო ასიდები ავტომატურად აღნიშნავს იმას, რომ 10 წელს ჩამოგაკლებთ ერთი შეფუთვით. ძალიან დიდი მოლოდინებით ნუგექნებათ, ძალიან დიდი იმედებსაც ნუ დაამყარებთ კოლაგენზე და პეპტიდებზე, როცა ეს დამატენიანებლის ფორმით ეხება საქმე. როგორც თქვით, არაჩვეულებრივი დამატენიანებლები არიან. მე მიყვარს ამინოასიდების ეცეთ აი ორდინერის ამინოასიდების შრატი, მიუხედავად იმისა, რომ პიპეტკით არის და იდეალური შეფუთვა არა ამინოასიდებისთვის, როცა ამ დატენიანებას და გლოუს ეხება საქმე, არაჩვეულებრივი შრატი იყო, დიდი სიამოვნებით გავიმეორებ და შევიწენ კიდევ ერთხელ. მაგრამ უშუალოდ აი კოლაგენის ჩანაცვლებას როცა ეხება საქმე სახესკანში, აქ ძალიან მაღალი მოლოდინები ნუგექნებათ და ძალიან ზვირსაც უნდა დაიხდით. ჩვენ გვაქვს ისეთი ინგრედიენტები, რომლებიც ბევრად უფრო ეფექტურად გვეხმარებიან დავიცვათ ჩვენი ბუნებრივი კოლაგენი სახესკანში. ამ კოლაგენის ხარისხი, რომელიც ბუნებრივად გვაქვს სახესკანში, არ შემცირდეს და დაზიანდეს. და აქ შემოდის ჩვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობი ინგრედიენტები, რომელშიც ვფიქრობ, რომ უფრო ღიერ სახეს ინვესტირება. პირველი ეს არის რეტინოლი და განსაკუთრებით რეტინოლდეჰაიდი. მე პირადად არჩევანს აუცილებლად შევაჩერებდი რეტინოლდეჰაიდზე, იმიტომ რომ ვიცი, რომ კოლაგენის გამომუშავებასაც შეუწყობს ხელს, ანტიასაკობრივი რუტინისთვის არაჩვეულებრივი იქნება, ელასტიურობისთვის არაჩვეულებრივი იქნება, ნაოჭებისთვის, წვრილი ხაზებისთვის. პეპტიდები კარგ დატენიანებას შემომთავაზებს, წვრილ ხაზებს და ნაოჭებს შეავსებს სახისკანზე, ფუმფლო სასიამოვნო ეფექტს მისცემს სახისკანს, რატომაც არა, მაგრამ ვიცი რომ ამას უფრო ხანგრძლივი და სამომავლოდ რომ დავინახავ ისეთი ეფექტი ექნება რეტინოლდეჰაიდს ვიდრე პეპტიდების დამატენიანებელს. SPF-ი ყველაზე მნიშვნელოვანი, როცა კოლაგენის დაცვას და აღდგენას ეხება საქმე ჩვენ სახისკანში. არც ერთ პეპტიდების შრალს, კრემს და რეტინოლს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუ კანს არ დაიცავს ულტრაიისფერის ხივებისგან. თუ სანაპიროზე წევხართ და რუჩს იღებთ და მზისგან დამცავს არ ატარებთ ყოველდღიურად, იმის იმედი არ უნდა გქონდეთ, რომ საღამოს რუტინაში გამოყენებული პეპტიდების დამატენიანებელი ამ ყველაფერს დაფარავს და დაზიანებას აღადგენს, რა დაზიანებასაც ამ რუჯით აყენებს საკუთარ კანს. წითელი სინათლის, არ ვიცი ზუსტად ქართულად, red light თერაპი, რასაც სალონებში ატარებენ, არაჩვეულებრივია კოლაგენისთვის. მიკრონიდლინგი თუ მიკრონიდლინგს ამბობენ ქართულად, ოღონდ არა სახლში. არა ის ატარა პლასმასის როლი ნემსებით, სახში ეგეთ რამე არ გაიკეთოთ, ძალიან არაჰიგიენურია და საშიში და საფრთხილო. პროფესიონალთან სალონური მომსახურება, მიკრონიდლინგი არაჩვეულებრივია კოლაგენის წარმოების და სტიმულირებისთვის. ზოგადად ცხოვრების სტილი, ძილის რეჟიმი, კვების რეჟიმი, სიგარეტი, მე არ მინდა ავირმეს, ცხოვრების სტილში ჩავერიო ყველა თვითონ წვეთს, რას ეწევა და რას ჭამს და რას სვას. მაგრამ თუ ის ადამიანი ხართ, ვისთვისაც ამ თავის მოვლას და ნაოჭებს და კანის ფერს და ტონს და ასე და ასე შემდეგ დიდი მნიშვნელობა აქვს და რეალურად თანხის ინვესტირებას აკეთებ სხვადასხვა პროდუქტებში, მაშინ სიგარეტი ვერ ეწყობიან ერთმანეთს. სტრესი, შემდეგ ასაკისმატებასთან ერთად მენოპაუზა, ყველაფერი მოქმედებს კოლაგენზე. კანი არის ჩვენი ყველაზე დიდი ორგანო და ამ ორგანოს ყველაზე დიდი რაოდენობით შემადგენელი ნაწილი არის კოლაგენი. შესაბამისად, ყველაფერი რაც ჩვენზე და ჩვენს ორგანიზმზე გავლენას ახდენს, გავლენას ახდენს ჩვენს კოლაგენზეც. ეს რაც შეეხება დამატენიანებლების საცხების და შრატების ფორმით, რაც შეეხება დასალევი ფორმით პეპტიდებს, ხნილებს და აბებს, რომლებიც ასევე ძალიან ძალიან პოპულარულია. აქ რამოდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი უნდა იცოდეთ, სანამ მსგავს პროდუქტში გააკეთებთ თანხის ინვესტირებას. პირველ რიგში,
დასალევი ფორმით არსებობს სხვადასხვა ფორმის პროტეინები. პირველი და მესამე ფორმის კლასის პროტეინები, რომლებიც უშუალოდ თმისთვის, ფრჩხილებისთვის და კანისთვის არის განკუთვნილი და გვაქვს მეორე კლასის პროტეინები, რომლებიც უშუალოდ ძვლებისთვის და აი მუსკულატურისთვის არის განკუთვნილი, იმათვის, ვინც მაგალითად აი ვარჯიშის დროს იღებენ ხოლმე მსგავს ფორმით პროტეინებს. უმეტეს შემთხვევაში პირდაპირ აწერია ხოლმე მსგავს პროდუქტებს, რომ თმისთვის, ფრჩხილისთვის, კანისთვის, ავტომატურად ნიშნავს, რომ წესით პირველი და მესამე ფორმის პროტეინებია შიგნით, მაგრამ თუ რაიმე ზუსტად ისეთი უშუალო წარწერა არ აქვს და უბრალოდ მაგალითად აწერია მეორე კლასი პროტეინების, ამ შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ ეს თქვენი ფრჩხილისთვის და კანისთვის არ არის. ანუ ორგანიზმი 30-35% შედგება პროტეინებისგან. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ყველა ორგანოს სჭირდება ეს პროტეინები. და ჩვენი ორგანიზმისთვის თირკმლის ფუნქციონირება, ღვიძლის ფუნქციონირება, გულის, ძვლების, კუნთების ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე რამდენად გრძელი თმა გვაქვს. ჩვენი ფრჩხილები რამდენად იოლად ტყდება, ან ჩვენი კანი რამდენად ელასტიურია. შესაბამისად, ის პროტეინები, რომლებსაც ვიღებთ, ან საკვები ფორმით, ან დანამატების ფორმით, ჯერ ნაწილდება ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანოებისთვის და ის რაც რჩება, შემდეგ ეს ნაწილდება ფრჩხილზე, კანზე. თუმცა ეს ავტომატურად იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა მიიღოთ დანამატის ფორმით კოლაგენი. ყოველდღიურად წესით, ვთქვათ, ორგანიზმის სიდიდეზეა დამოკიდებული, მაგრამ 60-დან 80 გრამამდე პროტეინი გვჭირდება. სანამ გადაწყვეტთ, რომ დანამატის ფორმით მიიღოთ კიდევ პროტეინი, უნდა იცოდეთ, რამდენად გაკლიათ თქვენი საკვები პროდუქტებისგან პროტეინი. აი დაინახო სხვა სხვას და შენს გაიმეორო, ასეც არა. და ამ შემთხვევაში აქ მიყვარს მარინ კოლაგენ, არ ვიცი ზუსტად როგორ ამბობენ, ამასაც გართულთ. საკმაოდ ისეთი ორგანიზმში იოლად ხსნადი კოლაგენი, ანუ ეს კოლაგენი შემდეგ უნდა დაიშალოს ისევ ამინო აციდებად და გადანაწილდეს კანში და ასტას შემდეგ სადაც საჭიროა. და ეს წყლის კოლაგენი საკმაოდ იული დასაშლელია. ამიტომ მიყვარს მარინ კოლაგენი. თან გაჩვენებთ როგორ ვამზადებ ჩემს კოლაგენის სასმელს. ეს არის კოლაგენის ფხვნილი, როგორც გითხარით, მარინ კოლაგენ, რომელიც თევზისგან მიიღება, ანუ რეალურად თევზის კანისგან მიღებული კოლაგენია. აი ესე გამოიყურება ჩვენი ფხვნილი, რომელიც თავისი კოზით მოდის და შეფუთვაზე გვიწერია, რომ 2 კოზი არის 1 პორცია და 1 პორციათი ვიღებთ 12 გრამ კოლაგენს. რა თქმა უნდა, თავისუფლად შეგიძლიათ, რომ აბები გამოიყენოთ, აბები დალიოთ და მაინდა მაინც კოქტეილი არ გაიკეთოთ ფხვნილით, თუმცა მართალი რომ გითხრათ, ეს ჩემთვის უფრო სწორი კვების რეჟიმის შემადგენელი ნაწილი გახდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, ამიტომ ფხვნილი უფრო მირჩევნია ხოლმე ვიდრე აბები, რადგან ეხა ნახავთ, რომ კიდევ ბევრ კარგ და ჯანსაღ ინგრედიენტს ვამატებთ შიგნით ამ პუდრს. ეს არის ნუშის რძე შაქრის დანამატის განეშე. ნებისმიერი ხილი შეგიძლიათ რომ ჩაამატოთ. მე დღეს მოდით ბანანით მოვამზადებ, რადგან ამ პუდრს აწერია კიდეც, რომ არანაირი გემო არ აქვს. საერთოდ თევზის კოლაგენს საკმაოდ ცუდი გემო აქვს და ამ გემოს დაფარვა არის ძალიან რთული. ამიტომ შეგვიძლია რომ ნებისმიერი გემო მივცეთ, ნებისმიერი ხილის, რომელიც თქვენ გიყვართ. მოდით მე დღეს ბანანს ჩავამატებ. შემდეგი არის კვარკს, ქართულად როგორც ვიცი ხაჭო ქვია, ხო? შემდეგი არის ხაჭო, რომელიც არის ასევე საკმაოდ დატვირთული ცილებით და პროტეინებით, როგორც გვიწერია, 100 გრამზე შეიცავს 12 გრამ ცილას. ამიტომ გეუბნებით ხოლმე, რომ მიაქციეთ ყურადღება თქვენს კვების რეჟიმს. შეიძლება საერთოდაც არ გჭირდებოდეთ ესეთი დანამატების ფორმით პროტეინების და კოლაგენის მიღება, რადგან შეიძლება თქვენი კვების რეჟიმი თავისუფლად გთავაზობდეთ საკმარისი რაოდენობის
პროტეინებს და ცილებს, რომელსაც შემდეგ ორგანიზმი გარდაქმნის, ასე ვთქვათ, კოლაგენად. დღეს ვიყენებ ამ ხაჭოს ყოველგვარი არომატის გარეშე, რადგან ბანანი გვაქვს შიგნით. ასევე შეგიძლიათ თვითონ ხაჭო ჩაამატოთ, რომელსაც სხვადასხვა გემრიელობები აქვს შიგნით. ასეთია მაგალითად ეს მაღალი პროტეინის შემცველობის ხაჭოს კრემი, რომელსაც აქვს მარწყვის არომატი და მთლიანი შეფუთვა. ეს არის 200 გრამიანი შეფუთვა, 25 გრამ პროტეინს უკვე ავტომატურად შეიცავს, დაბალი ცხიმებით არის და შაქრის დანამატები არ აქვს. ძალიან ძალიან მიყვარს, ძალიან კარგი პროდუქტია. თუ რაიმე ხილი არ მაქვს ხოლმე, ასე ცოცხალი ხილი სახლში, რომ ჩიგნით ჩავამატო, მაშინ ამას ვამატებ ხოლმე. თუ არა და მართალი რომ გითხრათ, ასეთი გემრიელობები ჩემთვის არის ამ წუთას დესერტის ფორმა. ესეც ესეთი გემრიელი ხაჭო არის, ესეთი შოკოლადის ფორმით. აქ გვიწერია, რომ შეფუთვა შეიცავს 8.8 გრამ პროტეინს. ესეც ესეთი პაწუკა შეფუთვა რეალურად მართლა პროტეინის ბომბაა. ამას ერთად ჩანთაში ვიგდებ ხოლმე და როცა, ასე ვთქვათ, შებაქსაში მომშივდეს ან რაიმე მსგავსი, არაჩვეულებრივია. იდეალურია როგორც დესერტის ფორმით და ასევე პროტეინების დღიური დოზის შესავსებადაც. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი რძე თავისუფლად შეგძლიათ გამოიყენოთ. მე უბრალოდ ეს ბოლ პერიოდია, რადგან ნუშის რძეს ვყიდულობ ხოლმე, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ეს ყველაფერი ასე თუ ისე მაინც ლაქტოზასთან არის დაკავშირებული და რძის ფორმით მაინც ვცდილობ რომ შევამციროლაქტოზა ჩემს კვების რეჟიმში. შეგძლიათ ცოტა, არ ვიცი, აკაოს ფქვილი ჩაამატოთ, თაფლი ჩაამატოთ, სმირი რაიმეთი რაც გიყვართ, თუნდაც დარიჩინიც კი ბანანთან ერთად შიგნით არის ძალიან ძალიან გემრიელი. მოკლედ, რაც გიყვართ რეალურად ყველაფერი შეგიძლიათ რომ ჩაამატოთ შიგნით. ოკეი, ჩვენ შეიკიც მზად არის. ზამთრისთვის არის იდეალური, ისეთი უფრო თხელი ფორმით. გულწრფელად რომ გითხრათ, ზაფხულისთვის მიყვარს ან გაყინული ხილის გამოყენება, ან ყინულის კუბიკების ჩამატება შიგნით და რეალურად უფრო, ასე ვთქვათ, აი კოვზით რომ მიირთვათ, როგორც ნაყინი ან ფროზენ იოგურტს, გაყინულ იოგურტს, რასაც ეძახიან ყინულის კუბიკებით ან გაყინული ხილით, დაახლოებით უფრო ესეთ სკელ ფორმას იღებს და როგორც მართლა დესერტი იდეალური მისართმევია ზაფხულის ცხელი დღეებისთვის. და საერთო ჯამში რომ დავიანგარიშოთ, ასე ვთქვათ, 100 გრამი ხაჭო, 12 გრამი პროტეინი, აქაც 12 გრამი პროტეინი, მინდა კოლაგენი, როგორც გინათ ისე დაარქვით. რეალურად მიღების ფორმა არის პროტეინი, რომელსაც ორგანიზმი შემდეგ კოლაგენად გარდაქმნის. 24 გრამ კოლაგენზე უკვე რეალურად მხოლოდ ამ სასმლით ავდივარ. ერთი ცალი შოკოლადის რიგელი ხაჭოთი 8 გრამი აქ გვაქვს, 1 კილა 25 გრამი აქ გვაქვს. მოკლედ არც კი მჭირდება ყველაფერი ერთად დღის განმავლობაში, რომ ის რაოდენობა კოლაგენი, რაც დღის განმავლობაში მჭირდება, ნახევარზე მეტი თავისუფლად მხოლოდ ამ პროდუქტებით შევავსო. კვების სხვა პროდუქტები რომ საერთოდაც გამოვრიცხოთ, რასაც გარდა ამისა კიდევ ჭამ დღის განმავლობაში. ამიტომ აი ამ ყველაფრით უკვე ვარ, ასე ვთქვათ, დარწმუნებული, რომ ყველაზე მცირე რაოდენობას მაინც ამით ვავსებ კოლაგენის და პროტეინების დღის განმავლობაში, რომ თუ მაინც თქვა ჯანსაღი კვების დღე არ მქონდა, დარწმუნებული ვიყო, რომ საჭირო და აუცილებელი პროტეინების მინიმუმ 50% ასე მაინც შევავსებ. სასმელთან დაკავშირებითაც იგივე თემა, აუცილებლობა ნამდვილად არ არის. უნდა იცოდეთ, რეალურად სჭირდება თუ არა ეს დანამატები თქვენს ორგანიზმს და რეალურად მოგცემთ თუ არა იმას, რომ უბრალოდ თანხა არ გადაყაროთ ამ პროდუქტებში. ცუდი რომ არ იქნება თქვენი ორგანიზმისთვის ფაქტია. ორგანიზმი ყოველთვის მოუნახავს დანიშნულებას, კარგ კოლაგენს და კარგ პროტეინს, რატომაც არა. ძალიან ინდივიდუალურია. თუ გაქვთ სურვილი, ხალიცი, ფინანსური შესაძლებლობა და დრო, რატომაც არა. თუ მაინდამაინც არ ჩდება ეს ყველაფერი თქვენს ბიუჯეტში, კარგი მზისგან დამცავი, კარგი ცილის რეჟიმი, კარგი კვების რეჟიმი და კვირაში რამოდენიმეჯერ სპორტი, თან ცოტა გენეტიკაც თუ მოგეხმარებათ,
კარგით, მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო, ასე ვთქვათ, ცოტა ფართო თემა, ცოტა კი არა, ძალიან ფართო თემა. ყველაფერს ამწუხაროდ ვერ შევეხე ამ ერთ ვიდეოში, იმიტომ რომ არ მინდა რომ ძალიან გაიწელოს და გაგრძელდეს ვიდეოები და მე ბოლომდე ყურების სურვილი დაგეკარგოთ. სიამოვნებით შეგვეხმიანეთ კომენტარებში, თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდათ ამ თემასთან დაკავშირებით, ან თუ რომელიმე პეპტიდების პროდუქტთან დაკავშირებით რამე კითხვა გაქვთ. ესთვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახოთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao.